Samabit soplu yaşı ertesi falazı idumali kökniden. Ak ormuzda atiyentele bir şemdek. Aris Dakar Bulli. Samut samda gemi da tütprin avi. Ak aris soplu yaşı falazı medice şenişnuli. Utko planet uri. Prin avi obyektevi. Ak aseve vara udoben ertet. Ertet vara udat moi azrebarom. Atlantitis ძველი ცივილიზაცია განისვენებს აქ. ეს არის ბერმუდის სახელმწიფო. თქვენ ალბათ გაგიგიათ ბერმუდის სამკუთხედი, რომელიც რამოდენიმე ასეულ კილომეტრში აქედან. ბერმუდის სამკუთხედის ტერიტორია არის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ღრმა ოკეანე. ერთ-ერთი იდეით, რატომ ქრებოდნენ და ქრებიან გემები, არის ის, რომ იმ სიღრმეებიდან ზოგჯერ ამოდის გაზი, მეთანი, რომელიც იმ მომენტში თუ თქვა დამოიფრქვა ეს მეთანი დიდი ოდენობით და გემმა გაიარა, ეს გაზი ქმნის წყლის სიმკვრივეს უმცირებს და მძიმე გემი ეგრევე იძირება. და ამ გემს ვეღარავინ ვეღარ ამოიყვანს იქიდან, ისეთი სიღრმეა ბერმუდის სამკუთხედის ტერიტორიაზე. ასევე ამ ქვეყანაში ვეღარავინ ვერ ენდობა რადარულ სისტემასაც კი და კომპასებს განსაკუთრებით, იმიტომ რომ აი ეს შიდა რაღაც ამოფრქვევები ქმნის ელექტრომაგნიტურ ტალღებს, რომელიც უშლის ხელს რადარულ სისტემებს. ეს ქვეყანა მდებარეობს ატლანტის ოკეანეში, ამერიკასთან შედარებით ახლოს და რა გითხრათ, ქვეყანა, რომელიც არაფერს არ აწარმოებს საერთოდ, 80% პროდუქციის სრულად შემოაქვს სხვადასხვა ქვეყნებიდან. აქ არის ერთ-ერთი ყველაზე საშინელი შტორმები, რომლებიც მერე უკვე გადის ფლორიდისკენ, ამერიკისკენ. მოკლედ, უკაცრიელი კუნძული თუ შეიძლება დაერქვას რამეს, ბერმუდის სახელმწიფოს ყველაზე კარგად მოერგება ეს სახელი. ასევე გეტყვით, რომ ეს ქვეყანა იყო წლების განმავლობაში უღარიბესი. აქ ყოველი მეხუთე ადამიანი მრავალი წელი ცხოვრობდა სიღარების მიღმა და დღეს არის მსოფლიოში მეოთხე ადგილზე ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლით. აქ თითოეული მოქალაქის შემოსავალი აჭარბებს 26000 ლარს. როგორ მიაღწია ბერმუდმა ამას? ძალიან მარტივად, მათ გააუქმეს სრულად გადასახადი. ამ გადაწყვეტილებამ მოიზიდა ათასობით კომპანია. რეალურად გადასახადები დატოვეს რამოდენიმე მიმართულებით. ეს არის საბაჟო გადასახადი, იმპორტის გადასახადი, ხონების გადასახადი. მაგრამ მთლიანობაში თქვენთვის ცნობილი ყველა სხვა გადასახადი, როგორც არის საშემოსავლო მოგება და ასე შემდეგ, არ არსებობს აქ. ამიტომ დღესდღეობით 13000-ზე მეტი კომპანია, გიგანტი კომპანია შემოსული აქ და წელიწადში ტოვებენ, ხარჯავენ უკვესოდ 2 ტრილიონამდე დოლარს. წარმოიდგინეთ, არაფრისგან ქვეყანა აკეთებს, ანუ ფარატინა ქაღალდზე საუბარი, ხალხო. ამ ქვეყანას ვალდებულებაც კი არა აქვს, რომ აქ იყოთ ფიზიკურად ან ოფისი გახსნათ, არა, უბრალოდ რეგისტრაცია უნდა გაიაროთ, ბიზნესი უნდა დაარეგისტრიროთ და იყოთ ამერიკაში, ევროპაში, სადაც გაგიხარდებათ. წელიწადში ერთხელ მხოლოდ ვალდებულებაა, რომ დეკლარაცია შეავსოთ აქ და მორჩა. ანუ win-win სიტუაციაა, ყველა მოგებული რჩება რა. კომპანიები უზარმაზარ მილიარდებს აკეთებენ აქ, იმიტომ რომ რეგისტრირებული კომპანია აქ აქვს და ესენიც მილიარდებს აკეთებენ იმის გამო, რომ არაფრისგან ეს კომპანიები რეგისტრირდებიან აქ და შემოგვ უზარმაზარი შემოსავალი ამ ქვეყნისთვის და მათი მოსახლეობისთვის. მოკლედ, საქართველო იქნება როგორც ბერმუდის, ასევე სხვა დანარჩენი საგასხმო სამოთხების სერიოზული კონკურენტი, იმიტომ რომ ჩვენ დაუხვეწავთ ყველა იმ მინუსს, რაც ამათ გააჩნიათ. ჩვენ გვექნება რეალურად ერთი გადასახადი და არა 4 და 5, როგორც ამათ მაინც დატოვეს. ჩვენი ლოკაცია არის იდეალური და ეს ლოკაცია ჩვენ დაგვიმატებს კიდე ძალიან ბევრ დადებით მხარეს, იმიტომ რომ ლოკაციის გამო კომპანიები ზადარიან უფრო მეტი გადაიხადო, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ლოჯისტიკის თუ სხვა ხარჯების შემცირებით ისინი მილიარდებს დაზოგავენ. ხალხო, მე მგონი ხვდებით ყველაფერს, რასაც ვხსნი. თუ დავიღალო გამსტყობის ხმარებით, მაგრამ იქამდე ვიხმარ, სანამ ყველა ადამიანამდე არ მივიდა, ყველა გონებამდე არ მივიდა ჩვენს მომავლის საქართველოს შენების იდეას, თუ ვიღაც ბერმუდელმა შეძლო ამის გაკეთება, რომ დღეს არის ის მეოთხე ადგილზე ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლით, საქართველო უფრო მეტი უნდა შეძლოს და შეუძლია. ერთადერთი, რაც გვაქვს ძალიან დიდი ჩავარდნა, ეს არის კორუფციული სისტემა, რომელიც 30 წელზე მეტია არის და ვერ მოვიშორეთ. დღეს გვაქვს ოფცია, შეუქმნელი ჩვენ ახალი პოლიტიკური ძალა, შეცვალე საქართველო, რომელიც
მზად არის 2024 წელს აიღოს დიდი პასუხისგებლობა ხელში და დაასრულოს ერთხელ და სამუდამოდ დაასრულოს კორუფციული სისტემა ქვეყანაში. ეს არის ერთადერთი ბარიერი, მეტი არანაირი ბარიერი არ არსებობს. არც ის რომ თურმე ქართველი თურმე ზარმაცი ყოფილა და ხალხი ევროპაში ვირებივით მუშაობენ, როცა სახელმწიფო უქმნის შესაბამის პირობებს. თურმე იქ ვიღაც რუსეთის შეგუშლის ხელს და რუსეთის გამო ესეთ სიტუაციაში რო ვარ. არდა გაერთიანებული ხალხი, როცა ერთად ვიდგებით, გამორიცხულია, ვიღაცა მხელი აწვეს ჩვენზე. ჩვენ დღეს ვართ სოფიოში ფოლ და მეორე ადგილზე ერთად გომით. ამიტომ ეკონომიკური სიძლიერე ეს არის პირველი, ნომერ პირველი დაცვა ყველაფრისგან, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება საუკეთესო განათლება, საუკეთესო ჯანდაცვა, საუკეთესო თავდაცვა, ყველაფერი აბსოლუტურად. და ერთადერთი რაც შეგვა გასაკეთებელი ეს არის 2024 წელს არ გადავაცვათ, იმიტომ რომ კიდე აწლეულებს დავკარგავთ. უნდა შევერკინოთ ამ სისტემას და ვეცადოთ მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთოთ იმის რომ 24 წლიდანვე დასრულდეს ეს სისტემა. მოკლედ, მომავალი საქართველო არის რეალური. თავარია ძალაუფლება ავიღოთ ხელში ხალხმა და არა კორუფციონერმა ჩინოვნიკებმა 2024 წელს.